სრულიად საქართველოს ადამიანებს ვინც ამ ვიდეო ჩართვას ეხლა მიადევნებს თვალს, ვინც მოგვიანებით ნახავს, ყველას მინდა ვთხოვო, ვინც რა თქმა უნდა იზიარებს სიმართლის იდეას, რომ გამოიწერეთ ეს არხი, ესა ჩემი არხი და გამომყევით ამაზე, რომ ჩემებური შეხედულებები მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით გაგიზიაროთ. პირველ რიგში მინდა რომ სანამ გადავიდოდე რა, ძირითად არსე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ რა, რაც მოხდა და რაც ინფორმაცია მომცეს კოცების ბუნაგიდან. ჩემმა წყაროებმა მინდა რომ პირველ რიგში გამოვეხმაურო საქართველოს საფეხბურთო ნაკრების თამაშს ევროპის ჩემპიონატზე თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ. ალბათ ეს ისეთი შემთხვევაა, რომ ვერც ერთ მათგანზე ვერ იტყვი, რომ აი დამნაშავეა რომ წავაგეთ რა. ეს ისეთი შემთხვევაა, რომ ნებისმიერი ქართველი, ვინც იმყოფება ემიგრაციაში, განსაკუთრებით ევროპაში, რაღაცნაირი სიამაყეა, რომ შენი ქვეყნის დროშა ფრიალებს ამდენ მილიონიანი საზოგადოების წინაშე და ევროპულ არხებზე ჩნდება, რა თქმა უნდა, შენი ქვეყნის ეროვნული სიამაყე, ამას უნდა დაფასება, ამას უნდა მოფრთხილება, ამას გაგება უნდა და ამას პატივისცემა უნდა. ეს არის სერიოზული მიღწევა, რასაც ქართველი ერი და ქართველი ხალხი მთელი ამ ხნის განმავლობაში შავი 90-იანებიდან რაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ უშედეგოდ ველოდით და გვიწრუებდნენ იმედს რა, ეს კალაძეები, კოლექტიური არველაძეები და ბევრი არავის ღვაწლი არ მინდა დავამცირო, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ამ ადამიანებს თურმე არ აქვთ მარტო საფეხბურთო ამბიციები და ამგენს აქვთ იმის ამბიციები, რომ ყაველაშვილები და კიდე ესეთი ბევრი იდიოტები, რომ მონობაში ამყოფონ ქართველი ერი და ქართველი ხალხი და თურმე პოლიტიკოსობაც ნდომებიათ. და რას კადრულობენ, თამაშობენ რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თქო ბურთი არის ქართველი ერი და ქართველი არის სოციალური მდგომარეობა. არ მინდა ხა მაგაში ჩავიძილო. ერთ რაღაცას კი აღნიშნავ, რომ იმ мотивაციით რო ეთამაშა გუნდს, რაც ითამაშა მეორე ბურთის გასვლის შემდეგ, ხო, თურქებს შანსი არ დარჩებოდათ ამ თამაშის მოგების. თუმცა ორჯერ იხსნა ძელმა და რა ვიცი რა, ბურთი მრგვალია, ყველაფერი ხდება, არაფრის პოლიტიზირება არ შეიძლება, მით უმეტე სპორტის, მაგრამ აი დღეს რაც ეროვნულ ნაკრებს უნებს, ხო, ეს არის კოცებისგან მცდელობა იმისი, რომ პოლიტიზირება მოახდინონ ამ ახალგაზრდა კაცების და ყველაზე ცუდი ეს არის რა, ეს გვაზიანებს, ეს ძირს გვითხრის და მიუღებელია. ამიტომ მაგას უნდა მოფრთხილება. ეროვნული ნაკრებია ეს არის ერის საკუთრება, მისი მიღწევა არის ერის საკუთრება და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის, არც კოცების, არც ნაცების და ნებისმიერმა ეს უნდა გაითავისოს და არ კმარა რა ის სენტიმენტებისთვის, რომ კალაძე მის შვილთან ერთად ბურთს გააგორებს და მისი პროპაგანდონები გვანახებენ ამას, ეს არც мотивაციას წევს და არც არაფერს. ყველას კარგად ახსოვს ეროვნული ნაკრების კარში ორი გოლი ვინ გაიტანა და ეხლა დანარჩენ ღვაწლზე თუ მიდგება ლაპარაკი, მაგის გაფუჭებულს რო შევხედოთ, იქეთ ეს სხვა სივრცეში უფრო სხვანაირად აღიქმება საზოგადოება. ისთვის მე წარმატებას უსურვებ ეროვნულ ნაკრებს. ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან, სხვანაირად მოტივირებული ხალხია, ეთყობათ, რომ ეს ადამიანები ეროვნული ნაკრების ღირსებას ისე არ იცავენ რა, არ ჩამოდიან გასტროლებზე რა, ვინუშდენი რომ უნდა ითამაშო. სხვანაირი შეგრძნება იყო, მე პირადად რო უყურებდი ამ ხალხის ქმედებაში და ვიტოვებ იმედს, რომ ზუსტად ესე გაგრძელდება, ესე გაგრძელდეს რა, არც მეტი არ იყოს თუ გინდა არც ნაკლები რა. ერის ღირსება დაცული იქნება და მე ამითი ვიამაყებ, მე პირადად ამითი სერიოზულად ვამაყობ უკვე რა. ეხლა რაც შეეხება კიდე საერთოდ სპორტის მიდგომებს, მე მინდა თქვა, რომ ერის ღირსებას მარტო ფეხბურთელები არ იცავენ, იცავენ მოჭიდავეები, იცავენ რაგბისტები, იცავენ სხვა სპორტის მოღვაწეები და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მათი ღვაწლის განავლება პირიქით შეიძლება რომ ამ ხალხთან ერთად ვიზეიმოთ ნებისმიერი წინსვლა, რაც საქართველოს ეროვნული დროშის აღზევებას მოყვება ნებისმიერ პედესტალზე. ამიტომ მივაქციოთ ამას ყურადღება, რომ არ გამოვარჩიოთ სხვები და არ დავაკნინოთ მათი ღვაწლი ვიღაცის ფონზე. ეს სახელმწიფო საზრუნავია, ეს არ არის ჩემი საზრუნავი მარტო.
ამიტომ ამისთვის უნდა შეიქმნეს ერთი გარემო და უნდა შეიქმნეს ეროვნული გარემო ამისთვის და არა რაღაც პოლიტიკური დაყოფები და ჩალიჩები, რასაც ახლა დღეს აქ ნაცებიდან და ქოცებიდან ცდელობა. ახლა არ ჩავალ დეტალებში ცალკეულ ფეხბურთელებთან და ცალკეულ ადამიანებთან რა სამუშაოებს ატარებს გინდა კალაძეები და გინდა ისინი რო იძახიან ჟურნალისტებთან ესო ბინზური ესეთი რაღაცა თავში ვის მოუვიდა ვის უნდა გაუკვირდეს კალაძე სააკაშვილის ტრაქში უძვრებოდა მედლებს იღებდა დაუმსახურებლად ვახტანგ გორგასლის მესამე თუ მეორე ხარისხის ორდენი აქვს მიღებული სააკაშვილიდან ეს ისეთი ორდენია უნდა გქონდეს მადამაინც სამხედრო დამსახურება და არ არის ახლა კალაძეს სამხედრო დამსახურების პირი მაგრამ მიმოიპარა ეს მედალი და აქ და რო ვისმენთ ისეთ რაღაცეებს რო იყენებს ამ სენტიმენტებს ქართველი ერის სენტიმენტებს რო აი ჩვენ პრეზიდენტს უთხარით რო ეს მედალი მიეცა და არ მიცა მე ვფიქრობ რომ არასწორი მიდგომა არის ეს და არასწორი გამოყენება არის სახელმწიფო ასიგნაციების გმირს თავისი ადგილი უნდა ქონდეს ქვეყანაში ფეხბურთელს თავისი ადგილი უნდა ქონდეს წარმატებას და სიხარულს თავისი ადგილი უნდა ქონდეს და არ უნდა გახდეს ეს პოლიტიკური რაღაცა ანგაჟირების საკითხი აი ეს ტიმპიტაური აი ამ მარტივი სახელმწიფოებრივი გაშლით მთავრდება და გადავდივარ მთავარ საკითხზე მოკლედ მომაწოდეს ინფორმაცია ქოცების ბუნაგიდან ესენი ხო ბანდაა რა ჩვეულებრივი ხო და ნუ ძალიან ბევრი დრო შეიძლება გავიდეს ქოცებო თქვენ მაღაზი არ ინერვიულოთ შეიძლება გავიდეს კიდე 1-10 წელი და მინდა დაგამშვიდოთ რომ მე ჩემი წყაროები ყველგან მეყოლება რომელიც სიმართლეს გამაგებიებს თქვენგან განსხვავებით ჩემი ერში ასე შემთხვევით გავლით არ მოსულ ვარ რომ მე ვიღაცას ხელი მოეკიდა და ესა ტრიბუნაზე დავესვი არა მოვდივარ სერიოზული გულიდან ჩემი ერის მოვდივარ ჩემი ქვეყნის ისტორიიდან ჩემი ქვეყნის წარსულიდან მოვდივარ და ამდვილად არ მეშინია და არ მეშლება რა ჩემი ქვეყნის ირგვლივ მქონდეს სწორი ინფორმაცია აი ამ ბანდამ რა ქართულმა ოცნების დანაშაულებრივმა კრიმინალურმა ბანდამ გადაწყვიტა ჩემო კარგებო რომ გადაწყვიტა კი არა უკვე გქონდათ ესეთი კონსილიუმი რომ აი ეს მძღნერი რომელიც ახლა დღეს ესხმება ქართულ ოცნებას რომ ისაო მოდიო ისო იქნება მარტო ჩვენ არ შეგვესხასო ეს მძღნერიო ხო და ალტერნატივა ვნახოთ ვის მონახავდნენ ახლა ალტერნატივას დააჯინა სუსმა ტრაქფხან მოურავ თარხან მოურავი ის ხან შუშანიკის და ხან დავით აღმაშენებლის და ხან მაჰმადის და ხან ქრისტეს დამომავალი როა ეს ირმაინაშვილი მორგოშია და ეს ეგრეთ წოდებული ალტინფოს ბიჭები ვასაზე თეთრი რაინდი წმინდა გიორგის რო ედარება ეს ბრიყვი ხო და ნუ კაროჩე უნდათ რა კიდე სხვა ელემენტების შეკრება განსაკუთრებით ეროვნული მოტივებით ვინც არიან განწყობილი და აი ეს დაკუჩება უნდათ რომ გადაანაწილონ და მერეო ჩვენო ცოტა მძღნერსო გაგინაწილებთო და თქვენც მოგესხმებათო მძღნერიო და სამაგეროთო აგერ მომავალ პარლამენტში თითო ადგილს მოგცემთო და იქნებით ჩვენი მძღნერებიო და როცა დაგიძახებთო ეს მთავარი მძღნერის ბუდე მიეკურებით გაფანტული მძღნერები მე ამ სივრცესო და ნუ ასე გავითამაშებთო რა იმიტომ ახლა ნუ სხვანაირად არ გამოვაო და თუ გინდათო ასე იყოსო და ამბი ესეც დათანხმდნენ მინდა გითხრათ ძალიან კმაყოფილები არიან და ემზადებიან ახლა რესურსი ფული ჩვენი იქნებაო ქოცებმა უთხრეს მაგაზე არ არისო პრობლემაო ჩვენი პოლიცია ჩვენი უშიშროება გახდება თქვენი სააგენტო მოგაწოდებთ ინფორმაციებს ჩვენ შესახებო ანუ რას გეგმავთ რას ვფიქრობთ რას ვიაზრებთ ამასთან შეთანხმებით გვექნებაო ერთმანეთში კომუნიკაცია და გავაკეთებთ ყველაფერს ისეო რომ ქვეყანაში არ მოხდესო ისეთი რაღაცა რომ ჩვენ ხელისუფლება დავკარგოთ ახლა პირდაპირ ვინც მისმენს მინდა ყველას უთხრა მე არანაირ შემთხვევაში არ მივესალმები პროცესების ისეთ წასვლას რომ მოხდეს გარკვეული ეგრეთ წოდებითი არეულობითი რაღაცის გათამაშება და ხელისუფლება გადავარდეს ნაცებს მაგრამ იმის შიშით რომ ნაცებმა არ დაიკავონ ხელისუფლება არ მივესალმები ხელისუფლებაში კოცების ყოფნას რა ეს არ არის კიციც მინდა და კიცმაცულიც არა არანაირად არ არის ეს რა ქართველი ერი იმსახურებს იმას რომ თავისი მმართველობა ამ გენისგან გამორჩეული ყავდეს პოლიტიკურ უმრავლესობაში
თუ ქართველი ერი არ იმსახურებს იმას, რომ ნაცებზე და კოცებზე მეტი არ იყოს, ხო? მაშინ აღარ ყოფილა ჩვენი საშველი ბიძია და მე გეუბნებით ნებისმიერ თქვენგანს, რომ ჩვენ შეგვიძლია გვყავდეს კოცებზე და ნაცებზე მეტი ღირსეული ადამიანები ირგვლივ და ჩვენ მართლობაში დავინიშნოთ ხალხი. ხო და დახვალთ იმის დონეზე, რასაც ახლა ესენი პროპაგანდის სუნით გაუშვებენ საზოგადოებაში, რომ აბა მეტი არჩევანი არ არის, ეს ნარატივი რო აქვს რა, უშიშროებს, აბა მეტი არჩევანი არ არის და არა, აბა ხო მეტი არ არის და ანის უნდა ქნა და ანის უნდა ქნა. ამ ანის უნდა ქნაში და ამ ანის ვისაც უნდა უქნაში, ესენი იმორჯვებენ ყოველთვის. ჯერ ჩაგაგდებენ დილემურ გარემოში, არ გაძლევენ არჩევნის უფლებას, გართმევენ კლასიკურად რა. აი წინასწარ შეთანხმებული ფორმულები რო აქვს უშიშროებაში, არც იქეთ რო არ უნდა იყო და არც ეგეთ რო არ უნდა იყო. აქეთ რო ჯონდი ბაღათურიას დაგისვამენ, იქეთ რო იმას დაგისვამენ, რა ქვია, შალვა ნათელაშვილს დაგისვამენ, აქეთ იმას დაგისვამენ კიდე ლევანა ჩაჩუას დაგისვამენ და მე სიმართლეს რო იტყვი რაღაცაზე, აუ შენ ყველას აგინებ და მაშინ ვინ მოვა და მაშინ ვინ აბა მიდი და დაიწყე, მოდი, ასე ვილაპარაკოთ რა. აბა მიდი და დაიწყე შენ ერთმა, უბრალო პატიოსანმა კაცმა პოლიტიკური აქტივობა, ცადე პოლიტიკური პარტიის გაკეთება, ცადე საზოგადოების მოკრება, ცადე სამოქალაქო გამოსვლები, ეგრევე ვიღაცას დაიწყება შენი დედით, მამით, ძმით, ახლობლით და შეიძლება დაამთავრო ციხით, გლანის ციხით, შეიძლება დაამთავრო ქსანის ციხით, თუ ამათთან არ გადი რაღაცა ანგარიშში, ან და ყველაზე მცირე, ახლა გულახდილად გეტყვით რა. მე მქონდა არასამთავრობო და დღემდე მაგ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვიყავ, რომელიც არ ფინანსდებოდა არასდროს არავისგან რა. ჩემო კარგებო. არასდროს არავისგან ნებისმიერ დროს დღემდე გამჭირვალეთ. 2016 წელს გამომიშვეს, 17 წელს შევქმენი ორგანიზაცია და დღემდე არის ის. აქამდე 17, 18, 19 წელი მოღვაწეობდი საქართველოში როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც კონტროლს უკეთებდა შეიარაღებული ძალების პოლიციის უშიშროების დანაყოფებს. სამოქალაქო კონტროლზე მაქვს ლაპარაკი რა. რაც საჯარო იყო და რაც დამალული იყო, ის რაც დამალულია საზოგადოებისთვის, არა მარტო ჩემთვის. ახლა მქონდა რაღაცა ინფორმაცია ამათი უსინდისობების შესახებ და ამას ვასაჯაროებდი, ეს არ არის საიდუმლო ინფორმაციის გავრცელება, როდესაც უშიშროების მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, იქ პოლიციის ხელმძღვანელი და რაღაცა წამყვანი პირები რო რაღაცას ჩათლახობენ და იპარავენ, ეს არ არის საიდუმლო ინფორმაცია. ამიტომ საზოგადოებას ნურსად მოატყულებს და შეეცდება საზოგადოების მოტყუებას, რომ ვიღაცა რაღაცას ცუდად ცდილობდა. თუ ვიღაცა რაღაცას ცუდად ცდილობდა, ამისთვის არსებობს შესაბამისი მუხლები სისხლის სამართალში და კოცებს დამიჯერეთ რა. ეგ არ ეშლებოდა ვინმესთვის კვანტი დაედოთ და სამართლებრივად ნებისმიერს გამოუთხრიდნენ ძირს, მაგრამ მაგის მოტივი მე როგორც პროფესიონალს არასდროს არ მიმიცე და როგორც პატრიოტს კიდე ამავდროულად რა ჩემი ქვეყნის. მე რაც არ უნდა პოლიტიკურ ძალებზე ვიყო გაღიზიანებული და მიმაჩნდეს ისინი მოღალატეობრივად, მე ანალოგიური ღალატით ჩემი სამშობლოს წინაშე არ უპასუხებ არც ერთ პოლიტიკურ ელემენტს. ეს ყოველთვის ცნობილი იყო, ყოველთვის დეკლარირებული მქონდა და ასე მივდიოდი ჩემი მთელი ცხოვრება. ამათ რაც შეეხება რა, კოცებს და ნაცებს რა, დღეს აღებული აქვს რაღაცა საოცარი მიმართულება, საოცარი კურსი, საოცარი გეზი, ამას ქვია გზა არსაიტკენ. მაგრამ გზა მცდელობისა ბიძინას ქონების გადასარჩენად. ამიტომ რა გითხრათ რა, ძალიან ბევრი თოჯინა, მათ შორის თოჯინები სხვადასხვა სტატუსებით იქნებიან ესენი პიანისტები, ოპერმაისტერები, თეატრალები თუ ასე შემდეგ, ექიმები და ასე შემდეგ, ხო? რიგში დგანან, ძალიან დიდ რუხ რიგში დგანან წაკუზულები ასე თავით ბიძინა ივანიშვილის უკანალში. და ამ ადამიანებს რაც ყოფილან, რაც გაუკეთებიათ, არ შეიძლება რამე ფასი კონდეთ. გარდა იმისა, რომ ისინი არიან ბიძინა ივანიშვილის ნაყიდი თოჯინები. ეს კაცი აგროვებს საქართველოს თოჯინების თეატრს. არ შევალ, ეხლა მე სხვადასხვა ბელეტრისტულ გამონათქვამებში ხვალ რომ ბიძინას დაჭირდეს, პოლიხრონიონი სიტუაციაა რა, და თქვას რომ იცით რა, შავი არის თეთრი და თეთრი არის შავი, ყველა გამოვა და იტყვის რომ ეს არის შეუდარებელი აქსიომა. ასეთ მდგომარეობაში მოგვიხდა ცხოვრება რა. ილუზიური ფანტომების შექმნა ხდება, ამათ აქვს ძალიან დიდი რესურსები,
შეუძლიათ მაქსიმალურად იყიდონ მატერიები. მაგრამ როგორ გითხრათ ახლა ბერკეტად გამოყენება საქართველოს ისტორიის, კულტურის იქნება ეს ჩვენი ჰაგიოგრაფიული ლიტერატურის შეძენა, გაფანტულის სხვადასხვა სოფლიოს წერტილებში და ჩამოტანა და შემოსვა ეროვნული პატრიოტიკაცის მანტიით, ეს არასაკმარისია იმისთვის, რომ შენ ერთს დაუმტკიცო ერთგულება და პატრიოტიზმი, როდესაც შენ მთელი 12 წლის განმავლობაში აკეთებს საშინელებებს და როდესაც შენ გამღატაკებელი ხარ ენიერის და გამნიავებელი. მარტო ყველაფერს რო თავი დავანებოთ, რაც ამათმა ჩაიდინეს ოქროს საბადოს გამო და მოსპეს უნიკალური ძეგლი ქართული კულტურისა, კარგად იცით ხო? სადაც და რაც მოხდა, დეტალებს რო არ გავყვე იქეთ. ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ხელი ადევს საქართველოს განს, საქართველოს ბუნებრივი წიაღისეულს სხვადასხვა ქვეყნებისა და ბიძინა ივანიშვილი არის მედიატორი ამ ქონების გამნიავებელი. წერტილი სხვა საქართველოში არაფერი არ ხდება. მე პასუხს გავცემ, ფეხბურთს უყურებ, კი უყურე და თავშივე ვთქვი ჩემი მოკლე შეფასება. შეგიძლია თავიდანვე უყურო მე ამ ვიდეო ლაივის ჩანაწერს და მიხვდები რაშიც არის საქმე ჩემო კარგი. თუ ჩემი აზრი გაინტერესებს, ჩემი აზრი გამოვხატე ძალიან მოკლედ. როგორც რიგითმა ქართველმა, რიგითმა მაყურებელმა, მე სხვა ამბიციები არ გამაჩნია. ხო და რაც შეეხება ამ ერთობას, ამ ერთობის მიზანი მორგოშიების, წმინდა გიორგად თავგასახებული ვასაძის, ამ თარხანმოურავის ალბათ დაწერენ მალე, რა თქმა უნდა, ახლა როგორ შეიძლება ამაზე ირონიით ილაპარაკო, მაგრამ რეალობა ხო მოგცეს რა, ინაშვილმა და თარხანმოურავმა ხო გამოხატა თავისი თავი ხატებზე და ის ალბათ უახლოეს მომავალში ბრჭყალებში დაწერენ რაღაცას და გამოიხატება ამ ხატებზე წმინდა გიორგად თავგასახებული თეთრი მხედარი ლევანა ვასაძე მილიონერი გამოიხატება ირმა ინაშვილი და თარხანმოურავი კოპიოკოლეს გაუკეთებენ მოასე კოპიოს გააკეთებენ და კადო ამათი ხატები დაწერილია უკვე ეხა და ჩააჭობენ შიგნით ბოულინგა მორგოშიას და ეს ალტიმფოს ბიჭები და ეს და მიეწერება რომ ესენი არიან წმინდა აღმსარებლები, წმინდა ქოცები და ბიძინა ივანიშვილი მაცხოვარის როლში განმადიდებელი, გამბრწყინებული გვიშველის და გადაგვარჩენს და ამ ერს ჩვენსას ქართველ ერს სამწყსოს გამოსახავენ ხატებზე და იქნება ხატქმნილი ადამიანი და ამ დროს რა ვიცი ქრისტიანებო, ქართველებო, მართლმადიდებლებო გვეუბნება ჩვენ მცნება უფლის 10 მცნებიდან რომ არ აქმენ თავის შენისა კერპი არცა ყოვლადვე მსგავსი. აი ასეთი არის ქრისტიანული მორალი. და მარტო არა ქრისტიანული მორალი, გულახდილად გეტყვით ჩვენ მუსულმან ძმებთან, ჩვენ სხვადასხვა რელიგიის და კონფესიის წარმომადგენლებთან, რომლებიც არიან საქართველოს მოქალაქეები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მათი მორალი იყავი ვინც გინდა, მაგრამ აკეთე ამ დედამიწაზე სიკეთე. ეს მორალი არსად არ იკარგება და ყველა რელიგიაში, ჩემო საქართველოს მოქალაქეებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, არსად არ არის შექმნა კერპი და ემსახურო მას ყველანაირი ადამიანური მორალის და სინდისის გარეშე. ესენი ითხოვენ. იყო ქოცი, ამას სჭირდება მხოლოდ ერთი ქვეტექსტი. შეგეძლოს ყველაფერზე ხელის მოწერა. აი ასეთი დაჯგუფება, ასეთი სისაზიზღრე მივიღეთ, ეს შეკრება მე როგორც მაცნობეს ამათი ბუნაგიდან, ქოცების ოფისიდან მოხდა. აუცილებლად ეს ჩატარებული თემა არის და იქ იყო საუბარი რაზე რომ აი თუ რაღაცა უთანხმოებები გვექნება ერთმანეთში დავალაგებთ ამ უთანხმოებებს ოღონდ შემოუერთდით ამ მოღალატეობრივ ჯგუფს და დაიწყებენ დესტრუქციების მოწყობას უახლოეს მომავალში აი ეს გაერთიანებული გნიდები, მორგოშიები, ტრაგფხანმოურავინაშვილები და ეს ლევანა ვასაძეები დაიწყებენ დესტრუქციის მოწყობას ეროვნული ფრონტის სახელით. ანუ ეროვნული მოტივების მქონე ადამიანების სახელით. მათი მიზანი არის ეს, გამოიყენონ ეროვნული შალგა და აი ამ ქოლგის ქვეშ დედაუტირონ ყველანაირ ეროვნულს, ყველანაირ ღირსეულს, ყველანაირ პატრიოტულს და აფილირდეს მათთან ეროვნული ინტერესები, ნაციონალური ინტერესები და სამაგიეროდ მოხდეს აი ამ ეგრეთ წოდებული ზიზღის, აგრესიის, უკმაყოფილების გადატანა ქართული ოცნებიდან ამ შვალედურ პირებზე. ახლა მე გეუბნები თქვენ ნებისმიერს
ეს გვიშველის ესეთი დადგმული სცენარი ჩვენ გამოგვიყვანს მდგომარეობიდან, აი ნებისმიერ თქვენგანს ვეუბნები. არ გავაგრძელებ რა, მე ამ ბლოგის განხილვას ძალიან დიდი ხანი უბრალოდ მე ნებისმიერს მე გამოსავალს გეკითხებით. ვინც ადგება, ვინც დადგება, ვინც უშიშროების მიერ დაფინანსებულ ამ დაჯგუფებას დაუწყებს ლაიქების გაკეთებას ინტერნეტით. დაიწყებს მათი დესტრუქციის ყურებას, გაზიარებას, თავისი აზრის დაფიქსირებას. ძალიან ბლომად იქნება. ძალიან ბლომად იქნება. ეს ჩვენ გვიშველის, გამოგვიყვანს ეს ჩვენ მდგომარეობიდან. ეს ჩვენ მოგცემს რამე იმის უნარს, რომ ჩვენ ქართველებს გქონდეს იმის უნარი, წინ წავიდეთ დღევანდელ რეალობაში 21 საუკუნის ამ ტეკატაში? არ მოგცემს. ეს წაგვიყვანს ისევ იმ ზღაპარში, რაც ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში გვტოვებს უკან. და ამ დაწინაურებულ კასტას, როგორც იყო ფეოდალურ ხანაში, ისევ და ისევ გაუძლიერებს თავის პოზიციებს. დამთავრდა. ჩვენ შევხედავთ მორგოშიას ერთი მზარეული შეიცვლება მეორე მზარეულით, კაი დიეტა რო გააკეთოს. მის დარბაზში რაღაცა ტრენაჟორი შეიძლება უკეთესი ტრენაჟორი, დილას რო უკეთესად ირბინოს. და ნუ ერთი კოსტუმის მაგივრად, ზურადღირებული კოსტუმის მაგივრად ჩაიცვამს მეორე ზურადღირებულ კოსტუმს და იტყვის, რომ ეროვნული ბიჭი არის. არა და ჩვეულებრივი მეტრაკეები არიან ეს ნაბოზურები რა. ვასაძე თავის ქონებას გაზრდის, ერთი მუხის მაგიდიდან გადაჯდება მეორე მუხის დრესკოდულ მაგიდაში, სადაც უფრო ბრუტალური სახით ვისკით სავსე რაღაცა ისედება ჭიქა, რომელიც ჩვეულებრივმა ქართველმა რო იყიდოს, ეთყობა მთელი თავის ცხოვრება უნდა იმუშაოს და დაინტერესდება საზოგადოება მისი თუქსუსების ამ ზურადღირებულ ბოკალში რა ზომის ყინული ჩააგდოს. ჩვენ მივიღებთ ამას და დადგება იქიდან და ილაპარაკებს ბიძინა ივანიშვილზე, ნაციონალურ მოძრაობაზე და აუ რა კარგად ლაპარაკობს და მე გვეტყვის რომ წიგნი გამოუშვა პოეზიური. აი სად წავალთ ჩვენ? და რა იქნება კონცერტის ბოლო? ბიძინა ივანიშვილის თეატრიდან, თოჯინების თეატრიდან. არ გაებათ ამ თეატრში. არ გაებათ ამ თეატრში. ტომარაძეები, აი ესეთი როჟები, რომლებიც გარიგებული იმასთან საპატრიარქოსთან ჩუმად დაძრებოდნენ იქ რაღაცა ურთიერთობებისთვის. გულახდილად გეტყვით რა, ეს ადამიანები ამათმა დაკარგეს, გამოყენებო ვადაგასული ტიპები არიან ეგეთი. აი ამათი ესე როგორ იქნება, იცი? ლობიოს რო გააკეთებენ და მარილს მომაყრიან ზევიდან, აი ესეთი როჟები თუ სადმე დაჭირდებათ, კი, მაგრამ მაგაც ძალა აღარ აქვთ უკვე. ყველამ ნახა ესენი კოვიდის დროს გამოიხოცეს უკანალში მილიონები რო გააკეთეს და ჩვეულებრივ აი ესეთი თამაშების ნახველები მომსწრე გავხდებით ჩვენ ესეთი აპოკალიფტური სიტუაცია დაუდგა საქართველოს. და აქედან ის მოღალატეები კიდე ნაცები ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით ტრაკი აღარ აქვს, ქვეყნის გარეთ რასაც გააფუჭებენ, ქვეყნის და ერის წინააღმდეგ უნდა იცოდეთ, რომ ამდენმა ემიგრანტმა, ამდენმა სამშობლო მიტოვებულმა ადამიანმა, რომელიც სხვადასხვა მოტივებით გახდით ემიგრანტი, თუ რამე დაზიანდება ქვეყანასთან მიმართებაში, ეს არ იქნება მარტო კოცების დამსახურება, ეს იქნება ტრივიალური ნაცების დამსახურება, რომლებსაც აქვთ იმის მცდელობა დაიკავონ ხელისუფლება ვაჭრობით სხვადასხვა სახელმწიფოებთან, რომ მერე შემდეგ მათთვის და მათი მოქალაქეებისთვის უკეთესი იყოს ჩვენი გეოპოლიტიკური ზონის გამოყენება. საქართველოში ქართველი კაცის გარდა არც კანონს, არც ძალაუფლებას არავინ არ უნდა ფლობდეს. ეს არის სახელმწიფოებრივი არსის მთავარი ანტონიმი. როგორ შეიძლება რომ ვიღაცას კონდეს, ვიღაცამ გმართოს, ვიღაცის იმედი გაგაჩნდეს, რომ გადაგარჩენს. რომელი სახელმწიფო გიშველის, თურქეთი გიშველის, რუსეთი გიშველის, სომხეთი გიშველის. აგერ ერთ პატარა ფაქტს გამოვეხმაურები, მოღალატე სომხები, მაგათ დედაშევეც მე სომეხი და წესიერი ძალიან იშვიათად მინახია მე რა. მე არ ვიტყვი რომ არ არის. არის, მაგრამ ძალიან იშვიათად რა. და ნუ რავი ნუ დამაბრალებს სომხების სიძულვილს, ორი სომეხი რო ერთმანეთს კლავდა, ის ერთი სომეხი ჩემი გადარჩენილი იყო თვითმკვლელობისგან ჯარში. და დოკუმენტები დებს და ნებისმიერ შეგიძლიათ გნახოთ. სომხების სიძულვილი კი არა მაქვს, ჩემი ერის სიყვარული მაქვს. სომხეთის სახელმწიფო აგერ გუშინ თუ გუშინ წინ რა გამოდის და რას აკეთებს იცით? აფხაზეთის ნაკრებს იღებს ქვეყანაში
და საკალათბურთო მატჩს ატარებს. მე ახლა არ შევალ იმის განხილვაში, როგორი მატჩია და რა ხარისხის არის და რანაირად არის. ზოგადად როგორც ადამიანი თუ ვინმე წავა და კალათბურთს ითამაშებს, ამის საწინააღმდეგო ნამდვილად არაფერი არ მაქვს, მაგრამ აქ რაღაცა სახელმწიფოებრივი დანიშნულება და ინტერესი და იდეა ჩადოს ამაში. მე მიმაჩნია, რომ ეს არის მტრობა. ისტორიული მტრობა საქართველოს წინააღმდეგ სომხებიდან, პროჭი სომხებიდან რა. ხო და ამაზე სად უყურებ რეაქციას? აბა გაიხედე მარჯვნივ, გაიხედე მარცხნივ, ზევით, ქვევით. სად ახარ? საქართველოს ხელისუფლება თქვენ დედას შევეცი თქვენსას. სად არის ნოტა გამზადებული სომხეთის საელჩოსთან? სომხებმა მაგ დედამოწყნულებმა ელემენტარული გაეროში, აფხაზეთში ქართველი და ცხინვალში ქართველი ტოლვილების დაბრუნებაზე საწინააღმდეგოდ რო აწიეს ხელი, მივედით იქ და აქცია გაუკეთეთ. და სომხეთის სამხედრო ატაშე თვითონ იყო გამოვარდნილი იქ და განავალზე სკდებოდა, მაგრამ ვერ გვჭამდა, ვერავე დავახვედრეთ მუშტი წინ და დისტრაკი მოუთხანით მაგაც საელჩოსთან. და იმის მერე იყო, რომ მაგათმა ვეღარ შეძლეს გაეროში ჩვენი ტოლვილების წინააღმდეგ მიეცა ხმა. სამაგიეროდ რა გააკეთეს? გააკეთეს ის, რომ წამოვედით და გამოყარეს ჩვენი ქვეყნიდან და იძულებული გაგხვდეს, რომ დაგვეტოვებია ჩვენი სამშობლო. სომხებმა ამით ისარგებლეს. გამტრაკებელი არ არის ბიჭო ქვეყანაში დარჩენილი, რომ სომხების საელჩოსთან ვინმე მივიდეს და ამის გულისთვის სამართლებრივად, დემოკრატიულად პროტესტი გამოუხატოს გამოვლენის თავისუფლების ფარგლებს, თუ მე არსად არ ვითხოვ ნებისმიერად დესტრუქციულ მოქმედებებს რა, მაგრამ ქართველი კაცი რო ხარ, ღირსება რო გაგაჩნია, ამის დედა შევეცი, რა უნდა გაგაჩერო? სახში არ მიხვიდე და არ მიაფურთხო სომხების საელჩოს მაგის გულისთვის. მინიმუმ ეს უნდა გააკეთო. მაგრამ ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ ქოცება არ მოგცე შენ მაგის უფლება და აბა მიდი და გაბედე, თუ რა იმ ჩიხიდან გამოხვალ თუ რა პოლიციის მანქანაში ჩაგვსვამენ. და ისე კი არ გაგისწორდებიან, როგორც მე გამისწორდნენ. არამედ შეიძლება ნახევრადი სახე მოგაჭრა. და მე ლამის თვალი ამომთხარეს. ხო და რა მინდა იცი რო ვთქვა, მე მინდა აქედან მკითხო საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ მოღალატეთა ფეხს ხელიც არ ახართ ბიჭო. უფრო სხვა ორგანოს დავასახელებდი, მაგრამ ბევრი ახლა ვინც მიყურებს, მიხვდება არ მინდა რა, ბოლომდე წავიბილწო დღეს ენა. კი ხართ ისე ღირსი რომ წავიბილწო თქვენთან მიმართებაში, თქვენ დედა მოთხარ. სად ახართ ბიჭო? სინდის ნამუსი სად გაგაჩნიათ? ელჩი გამოიწვიეთ. ნოტა გაუგზავნეთ, მიეცით სომხების ელჩს, აქ ნოტა დაიბარეთ და ნოტა გადაეცით ამის გულისთვის. რომელი აფხაზეთის სახელმწიფო. რეალობაში თქვენ აფხაზებთან ცხინვალში თუნდაც ოსებთან ურთიერთობის დალაგებით კი არა ხართ დაინტერესებული. თქვენ ახართ ახალი სავაჭრო გზების გახსნით, რომ ბიზინა ივანიშვილმა თავისუფლად იუაჭროს ამ გეოპოლიტიკურ ზოლში. მე აღადგენთ პატარა ხანში აგერ მატარებელს და გახსნით და იტყვით, რომ ნუ რა აქვთ ჩვენი აფხაზი ძმები. სინამდვილეში ამით კი არა ხართ დაინტერესებული. თქვენ ხართ დაინტერესებული იმითი, რომ იშოვოთ მეტი ფული. დამთავრდა თქვენ მეტი არაფერი არ გაინტერესებთ. დამთავრდა, თუ არა გულახდილად გეტყვი, რატომ უნდა მიდიოდეს აფხაზი სომხეთში კალათბურთის სათამაშო? თუ ამნაირი ტრაგიანები ხართ, თქვენ დედა შევეთ თბილისში ჩამოვიდნენ. ოსის თბილისში ჩამოვიდეს და აფხაზის თბილისში სომეხმა დედამოწყნულმა მე რა უნდა გამირკვიოს იმასთან ჩემ აფხაზ ძმასთან და ჩემ ოსძმასთან სალაპარაკო. როდის მე იყო სომეხი ურთიერთობაში მყავდა მე გამრკვევად. სომხურ სახელმწიფოს გულისხმობ თუ არა იმ ადამიანებთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, ვინც ნაციონალობით სომეხია და მოქალაქეობრივით ქართველი და ამდენი ხანი ცხოვრობს და ჩვენს მხარეს იყო ყოველთვის და ჩვენთვის გულისთვის სისხლი და უმრავლეს შემთხვევაში, მაგრამ ხომ იყო ესეთი გამონაკლისებიც კაცო. და იმათ სულებთან, ვინც გარდაცვლილია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის 100 წელი პრეტენზია არ გამაჩნია. ღმერთმა მაპატიოს თუ ესენი ცუდად იგებენ რამეს. წყდება გული, მაგრამ მე იძულებული ვარ მე ეს განცხადება გავაკეთო, იმიტომ რომ სომხეთის სახელმწიფო აკეთებს ამას. სომხები აკეთებს ამას. და არ მინდა გავიხსენო კიდე აფხაზეთში ბაგრამიანის ბატალიონი რას აკეთებდა ჩვენი ერის წინააღმდეგ. თქვენს დედას შევეცი. აი ბაგრამიანის ჯიშის სომხებო. კონკრეტულად ვაცხადებ. აქედან ვაცხადებ, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება ტრაქს არ აწევს და ამ ფაქტს არ მისცემს სერიოზულ პოლიტიკურ შეფასებას, სომხების მოღალატეობრივი
ქმედების წინააღმდეგ მე იძულებული გავხდები დაველაპარაკო საქართველოში იმ ერთეულობით შემორჩენილ ადამიანებს რა და ამ საქციელის გულისთვის სომხებს მივცე თავისი პასუხი სომხეთის საელჩოსთან, როგორც მიგვიცია და როგორც წესი გვაქვს და როგორც გვახასიათებს ქართველებს ამის გაკეთება. ჩვენ არასდროს არ ვყოფილვართ თურქების წინააღმდეგ და სომხების მოღალატეობრივი ოკუპაციის წინააღმდეგ, რაც ქონდათ ძელობა თუ არა. სომხები სულ ჩვენ პროტექტორატში იყვნენ და სულ ჩვენი საშველები იყვნენ, ეს დედამოწმულები, დაწყებული დავითიდან დამთავრებული ამდეა. როცა გვიჭირდა მოდიოდნენ და ზურგში დანას გვირთხამდნენ და ის ერთეული ადამიანები საქართველოშიც და სხვაგანაც რა მზად ვართ რომ ამ ქმედებას გავცეთ თავისი პასუხი. თუ საქართველოს ეგრეთ წოდებული თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფო ხელში ჩაგდებული ნაბოზვარი კოცები აი ამ ყველაფერს ინსტიტუციონალურად არ უპასუხებენ რა. სხვა გზა არ დარჩება მაშინ ეს გაკეთდეს. ახლა რაც შეეხება ჩემო კარგებო სხვა პროცესებთან მიმართებაში მე ჯერჯერობით თავს შევიკავებ ვილაპარაკო, კოცები გადასული არიან მოლაპარაკების სტადიაზე, მაგათ აქვთ მცდელობა იმისი, რომ დაილაპარაკონ, გარიგება მოახდინონ რა, როგორც ვაჭრებს ახასიათებთ რა, აი ბაზარში რომ მიდიხართ რა, აი ქუთაისლებს ვეუბნები, კეჩის ბაზარზე რო წასულხარ და რაღაცა გინდა რაღაცაზე ფასი დაგიკლონ ან დეზერტირების ბაზარზე თბილისელი კაცი რო გავა და რაღაცა შეეცდება იყიდოს და ვაჭრობა აქვს რა, გაცხოვალებული ვაჭრობა აქვს რა, როგორც ჩვეული წესია, აი ჩვეულებათა წესია რა. აი ესეთი ცდელობა აქვს დაალაგონ ურთიერთობები ქვეყნის გარეთ. რომ რაღაცნაირად ამ წნევამ მათთან მიმართებაში დაიწიოს. არ დაიწევს. გამორიცხულია რომ დაიწიოს. საქართველოში გეოპოლიტიკური კურსი უნდა შეიცვალოს, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში დარჩეს. სოფლიო უნდა შეიცვალოს. თქვენ ბრიყვებო, აიცით რას გეტყვით? ერთ რაღაცას გეტყვით. მაგას მნიშვნელობა არ აქვს ევროპარლამენტში ვინ მოვა, ვინ წავა, ამერიკის ხელისუფლებაში ვინ მოვა, ვინ წავა. თქვენ გადაბერდით ხელისუფლებისთვის. თქვენ იმ დონეზე დარჩენილი ხართ. აი ესეთ უნიჭო ცნობიერებაში თქვენ კოცები რა. წარმოუდგენელია რამე მგიშველოთ და ვინმე მგიშველოთ, ან ვინმე ცვლილება მგიშველოთ ამ საგარეო ოქტაგონზე. ეს გამორიცხულია, თქვენ უნდა შეიცვალოთ. ეს გადაწყვეტილება თქვენს გარეშე დამოუკიდებლად მიღებულია, იმიტომ რომ არც ერთი ნორმალური სახელმწიფო, ევროპული სახელმწიფო, ამერიკაში თუ გინდა ამ პროტექტორატის ქვეშ ვინც იმყოფება მაგათგან, ხო? არავინ არ დაგელაპარაკება თქვენ, თუ თქვენ ხელისუფლებაში დარჩით. ამიტომ თქვენ ეს კარგად იცით და რა თქმა უნდა ეს სიმძიმე თუ თქვენ რა თქმა უნდა თქვენი ბატონის ეკონომიკური რესურსები არ გადაალაგეთ საჭირო მიმართულებით თქვენ მოგიწევთ ძალიან სერიოზული ტყავის გაძრობა თქვენ პატრონს მოუწევს შეიძლება მილიარდელი ხო მილიონერიც აღარ დარჩეს დარჩება მარტო საქართველოს და აჯანყებული ადამიანები ეს მაგას არ აწყობს ივანიშვილის პოლიტიკური მიზანი არ არის დაკარგოს თავისი ქონება და დარჩეს აჯანყებული ადამიანების პირისპირ და განიცადოს თავისი ბედის ჩაუშესკუზაცია ესეთი რაღაცა მაგას არ უნდა და მით უმეტეს 1000 სახელმწიფოს ბერკეტი ჩვენი ქვეყნის შიგნით არსებული მის წინააღმდეგ ძალიან ბევრ წაგებაში ვარდება ტიპი და არითმეტიკულად ეს გათვლა დაყენებულია მაგას არჭირდება უმაღლესი მათემატიკა ეს არის ძალიან უდაბლესი პროცესების განლაგება და ეს განათვლილია გაღა ივანიშვილს და ესეთ რაღაცა არ აწყობს ამიტომ ის ეცებს გამოსავალს ეხა მე ამ წუთას გულახდილად გეტყვით საქართველოში რო ყოფილიყავი ან ამ პროცესამდე თუ მოვაღწევდი არ მგონია ნახდი გითხრათ იმიტომ გამასახებდნენ იდეალურ შემთხვევაში ვიქნებოდი ციხეში უარეს შემთხვევაში ესენი მე მომკლავდნენ იმიტომ რომ 5 წლით ადრე დაახლოებით რაღაცა შეიძლება აკლდეს 17 დღე რაც პოლიტიკური ემიგრანტი გავხდი და დევნილი გავხდი 5 წლით ადრე კოცებმა დაინახეს ჩემში საფრთხე და 5 წლით ადრე შეეცადნენ ჩემ მოსპობას თავდასხმით
პოლიტიკური თავდასხმა. ხა 5 წლის მერე ნაცებთან პურს რო ჭამდნენ, სვამდნენ, ღეროდნენ სუფრაზე ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას, გული გაუპოს დანამამო, ხო? ამას სხვა კი არ აკეთებდა, ამას საპარლამენტო უმრავლესობის დღევანდელი სახი აკეთებდა. აი ეს ნაბოძვარი რო გამოდის ყოფილი პროკურორი ნაცების დინარაძე. ხო 5 წლით ადრე დამიგესმახე. თქვენ ბიჭო, აი ბევრი რომ მეუბნება რომ რატო გახდი პოლიტიკური ემიგრანტი. თქვენ სახელმწიფო რო ჩაგიჯდება თავისი რესურსით, თავისი სუსით, თავისი პოლიციით, ერთი კაცი მოერევი სახელმწიფოს? ერთი კაცი ერთი დღე წარმოგედგინათ ნებისმიერს თავი ჩემ ადგილზე სუსის პოლიციის უშიშროების ჯარში მყოფი ნაბოზრების წინააღმდეგ, რომელსაც დაკარგული აქვს სახე და გადმოსულია უკვე კუჭაში იზინა ივანიშვილის დასაცავად. და ესენი გადასული იყვნენ უკვე ჩემი ოჯახის გაუბედურებაზეც. და მე ვიყავი ერთი ადამიანი, რამოდენიმე თანამოაზრესთან ერთად, რომელიც აი ამად უგმნიდით პრობლემებს. და ესენი გამახარებდნენ მე და მიმიშვებდნენ ამ დღემდე. თორე ამ დღემდე რომ ვისულიყავი, ამათ ეკნებოდა აბსოლუტურად სხვა დიალოგი ჩემთან. აბსოლუტურად სხვა დიალოგი. მე ამათთან დიალოგის დონემდე არასოდეს არ მივდიოდი. ესენი დღეს იმ დონეზე არიან დაცემული. ყველა ადამიანს უჯდებიან, ელაპარაკებიან, ოღონ რაღაცის რესურსი იყოს, რომ დღეს ამათმა დაიკავონ გარკვეული ნიშა საქართველოს ხელისუფლებაში და ნაციონალურ მოძრაობას წაართვან უმრავლესობა. მოტივი რა არის ამ ყველაფრის? თვით გადარჩენის მცდელობა. ამათ უნდათ საკუთარი თავის გადარჩენა. გადარჩენაზე მუშაობენ ესენი. როგორ გადარჩნენ? ახლა თქვენ განსაზღვრეთ, ჩემო კარგო ადამიანებო, თქვენ მივხვდით, თქვენ თვითონ გქონდეთ უნარი იმისი, რომ და გამოტანოთ რა თქმა უნდა დასკვნა, რაზე წავა ქართული ოცნება და ვის ზეწავა და ვის ნაღმა. ორგოშიას ნახავს კი არა, ორგოშიას უკანალში თავს შეყობს. ფულს მისცემს კი არა, ფულში დაბანს. მორგოშიას დონეზე დავა კი არა, ჭიანჭველის დონეზე დავა, თუ დაჭირდება. ყველაფერს იკადრებს. ნიშბი ის რასკლადი მონახოს, როგორც კარტოჟნიკების დროს მისთვის იქნება სასარგებლო. ამას ვლაპარაკობ მე. პირველად გნახეთ თქვენ. ხო, აი ესეთი რაღაცა პირველად ვნახე. შეხედავთ და დააკვირდებით და მიხვდებით ვინ არის და როგორ არის. მე აქ არ ვლაპარაკობ ჩემს ოჯახურ სიტუაციაზე, არც მჭირდება ვილაპარაკო. მე საუბარი მაქვს გარემოზე და იმ სიტუაციაზე, რა ვითარებაშიც დღეს ერი და ხალხი ცხოვრობს. ხო, ამიტომ ჩემო ოქროებო, ყურადღება მიაქციეთ რა ამათ ჩადენილ საქციელს, ამათ ქმედებებს, ამათ დამოკიდებულებას. რავი, ჩემი სურვილი არის ყოველთვის ესე ვიყავი და ესე ვიქნები, რომ ბევრი სიმართლე მოუტანო ჩემს და ჩემ ხალხს და რისი თქმის საშუალებას არ მომცეს ჩემ სამშობლოში, რისი კეთების საშუალებას არასდროს არ ყოფილი ვარ ისე რომ მარტო მელაპარაკა რა. აი ბევრი რო ამბობს ახლა ეს პროპაგანდონების მთელი არმია რომ აუ შენ მარტო ლაპარაკო რა, მაშინ სად იყავით თქვენ ვაშკაცებო? ათეულობით კი რა, ალბათ 100-ზე მეტი აქციის ორგანიზატორი ვარ და უფრო მეტის რა თქმა უნდა მონაწილე, ხო? ამათ ცოლებს რო ტენიდნენ იმაში, რა ქვია, სამინისტროებში, ხან ნავთობ კომპანიებში, ხან იმაში, ხან თავრობის სახლთან, ხან პარლამენტთან, ხან ამათ სახლებთან რო ვაწყობდი აქციებს. მაშინ აი გულახდილად გეკითხებით რა. არ ვიცოდი ოღონ არ თქვათ რა. ადამიანებმა რომლებიც იმას ისეთ შეკითხვას სვამთ, რომ აი მაშინ სად იყავით? თქვენ ყველაფერი კარგად იცოდით და ყველაფერი კარგად იცით. ვინც ასე მოტივირებულად ცდილობთ რა საბოტირებას სიმართლის რა. მაშინ სად იყავით რა? ვინმე გიშლიდათ ხელს მოსულიყავით, ვინმე გიშლიდათ გვერდში დამდგომოდით, ვინმე გიშლიდათ ლამის რომ მომკლეს მოსულიყავით პოლიციის განყოფილებასთან, პროკურატურასთან, მხარი დაგეჭირათ თუნდაც აი იმ სიმართლისთვის რომ ადამიანს ესე არ უნდა უსწორდებოდნენ ქუჩაში. თავზე არ უნდა გესხმოდნენ, რომ მოძალადეობრივია სახელმწიფო, როდესაც იზიყენებს ადვოკატს, მსახეობს,
და 1000 კიდე ადამიანს 5 კაცი რო დაგესხმება ერთს მაგის დედავატირე ჩასაფრებით. ეს სახელმწიფო პოლიტიკა იქნება. რატო უნდა გიკვირდეთ დღეს თუ ვინმეს ცემენ, თუ ვინმეს ურტყამენ, თუ ვინმეს ასისხლიანებენ? თქვენ ეს რატო უნდა გაკვირვებდეთ? აი გულახდილად ეს ხო 5 წლის უკან ამათმა გააკეთეს უკვე ჩემზე. ჩვეულებრივ ადგნენ და გააკეთეს. თქვენ დუმდით ამაზე ყველაფერზე, ეს ნორმალურად მიგაჩნდათ. ბევრს. დაწერა აგერ ერთ-ერთმა ვაშკაცმა, შენ ზებრძვიო საპატრიარქოსო? მოიცა დავით გიორგაშვილი, მაპატიემ ზიარი ვერ გკითხულობ კარგად, შეიძლება შენი გვარი ვერ წავიკითხე. აი ახლა ამ ვაშკაც მინდა უთხრა და მე ხო მისმენ და პასუხიც მომწერე, როგორც დაწერე ესა. რას ნიშნავს ბრძოლა საპატრიარქოსთან? საპატრიარქოს არ ებრძოდნენ მაშინ, როდესაც მამა ბასილი გამოათრიეს ფეხებით და ურთხეს მრევლს თავში ხელები, ეკლესიას დაატაკეს მანქანა, დიდი სამხედრო მანქანა. მაშინ ეკლესიას არ ებრძოდნენ, საპატრიარქოს არ ებრძოდნენ? ხო ებრძოდნენ ჯიგარო. საპატრიარქო რო დუმდა, უბრალოდ საპატრიარქოსში ჩაბუდებული ყანდურები. შენ ეს ნორმალურად მიგაჩნია, რომ ამას დღემდე შეფასება არა აქვს მიცემული საპატრიარქოს მხრიდან? გამოდის რომ მე კი არ ვებრძვი საპატრიარქოს. ისინი ებრძვიან მიდიას, რასაც ქრისტე ემსახურებოდა და რაც არის თვითონ ქრისტიანული მორალი. აბა მე როგორ მივესალმო ჯიგარო იმას, როდესაც ერი გაღატაკებულია, მონად ქცეულია, მათხოვრად ქცეულია, აი როგორ მივესალმო ამ იდეას, მითხარი. და ამ დროს ეს საპატრიარქოს წარმომადგენლები ამ ღატაკერში, სადაც გაეროს მონაცემებით 800 ბავშვი კვდება წელიწადში, იმის გამო რომ საჭმელი არ აქვს. ხო, ესენი რო დადიან 9 მილიონიანი ჯიპებით. ეს ბრძოლა არის საპატრიარქოსთან, ამის თქმა. როდესაც აი საზოგადოებრივად ას გამოვთქვამთ და ვითხოვთ დავით გარეჯთან მიმართებაში, საპატრიარქოს ქონოდა უფრო მყარი პოზიცია ხელისუფლებასთან მიმართებაში. ამაზე აზრის გამოთქმა ბრუტალურად, იმიტომ რომ დავით გარეჯი ხო არ არის ეს ვიღაცა საპატრიარქოში დაბუდებული მილიონიანი ყანდურების პირადი საქმე, ხო? ეს არის ერის ისტორიული საკუთრება, ერის სახე, ხო? ამასთან მიმართებაში თუ გქონდა ჩვენ მყარი პოზიციები, ეს ბრძოლა არის საპატრიარქოსთან? იმასთან მიმართებაში რომ გამოდის ეს საპატრიარქოს პრესპიკერი და 1000 იდიოტობებს ახდენს და ლევან ვასაძესთან გარიგებული, იმიტომ რომ მის რაღაც მრავალმილიონიან სკოლაში ლექტორად რო დადის, იქ წმინდა გიორგის სახელობის სკოლა როა, არ ვიცი მე ნაკლებად ჯერა იქ წმინდა გიორგის იდეას ემსახურებოდნენ და ქრისტიანულ იდეას ემსახურებოდნენ. იქ $10,000 გჭირდება წელიწადში რო ასწავლო შვილს საქართველოში და არც ერთი ვეტერანის და არც ერთი ომში დაღუპულის შვილი იქ არ სწავლობს. ხო, და იმ სასწავლებელში რო ყავს შეყუზული ეს ნაბიჯვარი წვერებიანი ვირთხა ჯაღმაიზე, მერე გამოდის და ლევან ვასაძის აქციებზე იმაშვება, რა ქვია, მონაწილეობას რო იღებს და ჯიპიდან რომ აკურთხეულ ხელს გადმოწერს და იმაშვება, რა ქვია, ხარს უჭერს პოლიტიკურად. ამას მივესალმო და ეს ამის თქმა და ამის არაღნიშნა არის ბრძოლა საპატრიარქოსთან. თუ ანგარებით ივანიშვილი რაღაცას რო გააკეთებს და მუხლებზე რო ეცემა, ეს ჩვეულებრივი ვირთხა, საპატრიარქოელი ვირთხა. ამის აღნიშვნა ბრძოლა საპატრიარქოსთან, ნათლობაში, ქორწინებაში და სხვა უფლის მიერ განსაზღვრულ მსახურებაში, რომ ქართველ ხალხს ატყავებენ და ატყავებენ იმ ხელაფულით, რომ წარმოუდგენელი შეუსაბამო წესი ხდება. ამის აღნიშვნა საპატრიარქოსთან ბრძოლა არის? ან დიდი ჯულის კანონის არდაცვა, რომელიც დადგენილი იქნა წესის მიხედვით, ან რუის ურბნისში ჩატარებული პროცესების უგულებელყოფა, რამაც ჩვენ საეკლესიო წესში მთელი სამართლებრივი პროცესები დაადგინა, იმის ასე იგნორირება
და მაგის აღნიშვნა ეს ბრძოლაა საპატრიარქოს. მე შენ ძალიან ბევრ ფაქტს გისახელებ და არ შევდივარ კიდე კონკრეტულად ვინ როგორ იჯვამს და ვინ რას აფუჭებს ბიჭო. მე მაგენს არ მივიჩნევ ღვთისმსახურებად ბევრს. ციანიდის კლანს მე უფალთან ვერ ვაიგივებ და ჩემთვის სიძვა სიყვარული ვერ გახდება და ეშმაკი უფალი. და შენთვის ბატონო ჩემო, ბატონო დავით სეხნიევ ჩემო. შეიძლება ისინი რასაც აკეთებენ ეს ღვთიურია და ჩემთვის შეიძლება ეს იყოს მიუღებელი. ამიტომ თუ შენ ისეთი ქვეტექსტით მოიაზრებ ამ ადამიანებს საპატრიარქოს ღვთისმსახურებად, მაშინ ჩვენ განსხვავებული აზრები. მე მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ. მე ვარ ჩემი ერის რელიგიის და მრწამსის შემნახველი უცხო მიწაზე. მე დავიბადე მართლმადიდებელ ქრისტიანად და მე მოვკვდები მართლმადიდებელ ქრისტიანად, მაგრამ მე ეშმაკს ღმერთად და უფლად ვერ მივიღებ რა. აი ამის თქმა მინდა მე შენთვის. უკაცრავად მეგობარო იმაზე რა სიტყვი 52 მილიონი კუბური გაზი რომ არის ნაპოვნი ვინ შეიერთა ტრაქში. ხალხი რატომ არ მიეწოდება? რა არის იცით ჩემო კარგო არ ვიცი როგორ მოგმართოთ ფრემან ჟორჟი აწერია. მე მოდი ასე როგორ მოგმართო არ ვიცი ჩემო უცნობო მეგობარო მოდი ასე გეტყვი. 52 მილიონი კუბური გაზი კი არა და ესეთი ჰიპოთეტური თემები კი არა. საერთოდ საქართველოს ძალიან მდიდარი სახელმწიფოა თავისი ბუნებრივი წიაღისეულით, მაგრამ მაგაზე რო არ გელაპარაკო, ახლა და მაგაზე რო არ წავიდე მაინდა-მაინც შორს, აგერ გეტყვი უმოკლეს ფაქტს. ყაზრეთის ოქროს საბადოდან იმდენი ოქრო ამოდის ერთ საათში. რაც ახლა აგერ მილიონი გირვანქანახევარი სტერლინგი გადაიხადაო ჰაგიოგრაფიული ივანე ზოსიმეს იმის ყიდვაშიო ბიძინა ივანიშვილმა რა. ის მონაგონია. ერთ შახტაში მოდის ერთ საათში მაგხელი. სად გადის აი გეკითხები? ეს ხო ოქროა. ამას ხო გაცილებით დიდი ფასი აქვს ვიდრე გაზს. ხო დიდი ფასი აქვს ვიდრე გაზს. აი გეკითხები სად გადის? გადის რუსეთში. ნაწილი გადის რუსეთში, ნაწილი ეშმაკმა იცის სად გადის, სვანეთის პატარა მდინარეები სავსე არის ოქროთი. ეს ეროვნული განძი სად გადის? გეკითხები. პატარა მარტივ შეკითხვას დაგისვამ. წყალი ევროპაში თუ ევროზონაში მოვიაზრებით, მესამე სახელმწიფო ვართ წყალუხვობით. აი ეს წყალი რაც ჩვენ აგვაქვს აფრიკულ სახელმწიფოებში, არაბულ სახელმწიფოებში რო გავიდეს. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რამხელა შემოსავალია? თანაც რა არის, იცით? მინერალური შემადგენლობით საქართველოს წყალი, კავკასიის წიაღისეულიდან წამოსული წყალი რადიკალურად მდიდარია. გაცილებით მდიდარია, ვიდრე აი ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოებში ამოსული წყალი. ეს დადგენილი წესია. ეს იმიტომ კი არ ვამბობ რომ მე ქართველი ვარ და მე მანდამაინც ამას იმიტომ ვლაპარაკობ ქართველი. ეს არის ძალიან მარტივი გეოდეზიური მოცემულობა. ხო, ვის მიაქვს ეს წყალი? აი ჯერ კიდე მაშინ როდესაც ზვიად გამსახურდიამ ხელში აიღო მმართველობა და გამოგვიყვანა ტყვეობიდან ჩვენიერი გაანთავისუფლა. მაშინ ჯერ კიდე ითხოვდნენ არაბული სახელმწიფოები ამ წყლის მიწოდებას და როგორი ბარტერით, იცით? მათ უნდათ რომ 1 ლიტრ წყალში 1 ლიტრი ბენზინი გაეცვალათ. იცით რა ვერ შეძლო ზვიადის ხელისუფლებამ? აი დღეს რო კოკა-კოლაა ჩამოსხული, დღეს რო ნაბეღლავის, ასეთ ბოთლებში დაფასუებულად მიეწოდებიათ მათთვის ეს წყალი. და წყლის ბიზნესი მსოფლიოში სერიოზულად კონკურენტიანია და წარმოუდგენელი იყო მაშინ ახალგაზრდა სახელმწიფოსთვის, რომელიც ინდუსტრიაზე ზედმეტი იყო ლაბარაკი რა, იპოვებდა თავისუფლებას და ეძებდა თავის აღიარებას. მას ამხელა შეძლებოდა რა ეკონომიკურად. ამიტომ ის მან ვერ შეძლო. ახლა
ნებისმიერ თქვენგანს ვეკითხები. მე ვეკითხები ნებისმიერ თქვენგანს. თქვენ წარმოგიდგენიათ რა ქონება გაედინება საქართველოდან? რა ქონება გაედინება საქართველოდან? და სად მიდის ის ფული, რომ მიდის, არ მიდის და ხაზარაძეების ჯიბეში მიდის. ვიღაცა ჭყონია მაკდონალდსების ჯიბეში მიდის და 1000 ნაძირალის. ახლა ბატონმა დავითმა მიპასუხა, კი ებრძვიან ყველა ხელისუფლება ებრძვის, მაგრამ მარტო ცუც რომ ხედავ, კარგი რა გაუკეთებია საპატრიარქოს ეგ ჩამოთვალეთ თუ იცით და მათთვის არხის სასარგებლოდ რომ გამოდის თქვენი საუბარი ეგ არაფერიო. ერთი წუთი მე დათო გიპასუხებ მარტივად რა, მაგ მე არ ვიცი. კარგი რა გაუკეთებია საპატრიარქოს. მე რა არის კარგი გაკეთებული? შენ იმას ცუცული სიკეთეთ გახსნა ეკლესიები ფულის საშუალო სტანოკებად და შიგნით ღმერთის მორალი არ იყოს, მე ამაში ნაკლებად უყურებ სიკარგეს ერის სასარგებლოდ რა. ეს არ არის მარტო გაკეთებული სიკეთე. სიკეთე ჯერ ერთი ქრისტიანული მორალის მიხედვით შემოკარგო ადამიანო. თუ სიკეთეს აკეთებ, ერთი ხელით მის მეორე ხელმა არ უნდა იწოდეს. და თუ შენ ასე მთხოვ, მე მაგათი სიკეთეების ჩამოთვლას ბოდიში, მაგრამ მე ვერ ვითვლი ვერავის სიკეთეს. მე ვცდილობ ჩემით ვაკეთო სიკეთე და არ მახსოვდეს ის მეორე დღეს. ეს არის ჩემი მორალი, რომელსაც მე მივსდევ. ქრისტიანული მორალი არ მოიცავს იმას, რომ სხვა ადამიანის ნაკეთების სიკეთე ან ბოროტება ითვალო. შენ არა გაქვს მაგის უფლება, შენ არ ახარ ანგელოზი, რომ ვინმეს ნაკეთების სიკეთე და ბოროტება ითვალო. შენ გაქვს ვალდებულება, რომ აკეთო სიკეთე და აკეთო ის უანგაროდ. ესაა პასუხი. მე არ ვიცი, ვის წისკვილზე ასხამს ჩემი ნათქვამის სიმართლე წყალს. ჩემი ნათქვამის სიმართლე ასხამს სიმართლის წისკვილზე წყალს და დანარჩენი ახლა არ ამგონია მე ნაციონალური მოძრაობა იყენებდეს ჩემს ნათქვამს იმას ძალიან დიდი ხანია ზოგადად საქართველოში არც ერთი პრესა და არც ერთი მედია ჩემს მიერ გამოთქმულ სიმართლეს არ აშუქებს და არ იყენებს ცნობისთვის შენთვის. დანარჩენი ახლა ურთიერთ სიბილწეში ჩართულმა ძალებმა იქნება ეს ნაცმოძრაობა, იქნება ეს ქართული ოცნება თუ კიდე მავანი, რითიც არიან დაინტერესებული ან რისი სურვილიც აქვთ და რაღაცას აკეთებენ ერთმანეთის წინააღმდეგ და საპატრიარქო კიდე ვითომ არაპოლიტიკური ძალა იქ რას კადრულობს, რა აქვს საპატრიარქოს გაკეთებული ის რომ დაეტაკა ეროვნულ ხელისუფლებას და უღალატა ეროვნულ ხელისუფლებას უღალატა ზვიად გამსახურდიას და გაწირა ისინი და აკურთხა კიტოვანი სისხლის მსმელი და ჯაბა იოსელიანი ჯერ ეს წოდები მოინანიო კაცო იქ ერთეულება და ღმერთის და ქრისტეს სახელით თავის ჩადენილი წოდების გადასაფარად. ესაა სიმართლე თუ გაინტერესებს რა. არა მე არ ვითვლი არავის წოდებს, მაგრამ როცა ერთს ეხება საკითხი და ვიღაცის ნაკნარ ბოროტებას, ხო? კიდე ერთხელ გეუბნები გასაგებად რა. ნუ იზამისე რომ აიძულო რომ ეშმაკი ქრისტეს გავისაღო. ჩემთვის ეშმაკი ქრისტე არ არის რა. ერმა კარგად ნახა ვინ არის და მოდი რა ნუ ვასწავლით ნურავის რა. და ნუ ეცდებით იმას რომ რაღაცა სიმართლეს მივცეთ სხვანაირი მიმართულება. წამს ღმერთი, იწამე ღმერთი. აკეთე შენი სამშობლოს საქმე და ნუ იქნები მკვლელების, უბედურების, მაიმუნების მხარეზე და მიიღებს შენი საზოგადოება განგსჯის ღმერთი და განგსჯის მორალი შენი და დრო გამოგიტანს განაჩენს ეს უნდა იყოს ნებისმიერი საპატრიარქოს მე ვიტყვი რომ ეკლესიის სასულიერო პირის მიზანი რომ დროისა და სივრცის მანძილზე დაელოდოს თავის დროს გარდაცვალებისას რათა წარდგეს უფლის წინაშე და იყოს კლდევამოსილი და იყოს მართალი თავისი სინდისისა და მორალის მიხედვით რომ განისაჯოს განკითხვის ჟამს. შეიძლება შენ არ მოგწონს ესეთი პასუხი, მაგრამ სხვანაირი მორალი არ დევს ქრისტიანულ აღსარებაში. ეს არის ამით ცხოვრობთ ქრისტიანები. რა ვიცი, დანარჩენი ახლა არის კატეგორია, რომელიც დადის ამ აღსარებებზე, ზიარებებზე და გამოსული იქედან დიდ ბოროტებას ჩადის და არავის ცოდვას არ ვითვლი როგორც გითხარი. ეს არის. ბევრ შეკითხვებს swamენ. თავარმა არხმა და ნაცებმა დაიწყეს მაგ ჯიპებზე ლაპარაკი, არა და სააკაშვილმა შეწირა ეგ ჯიპები. ანუ რამხელა გათვლა ჰქონდა რომ ეხლა მთელი საზოგადოება ჯიპებზე ლაპარაკობს რა.
ვერ გეტყვი მაგას. ვერ გეტყვი, ვინ რა გააკეთა, შენ რომ ხარ სამღვდელო პირი ხარ და დადებული გაქვს აღთქმა უქონლობის, მით უმეტეს ბერი ხარ. რას ქვია, შეწირა. შემომწირი არ მივიღებ. ცოდვას თუ შენ მემწირავ, მე არ ვიღებ ამას უფლისახელი. შენ ვინ მოგცა იმის უფლება სამღვდელო პირს მიიღო ისეთი რაღაცა, რაც ფუფუნებად გიქცევს ყოფას და ეხა თუ შენ რამე შემოგწირეს, გაყიდე და მოახმარე ეკლესიას, მოახმარე ისეთ ადამიანებს, რა თქინდა სასულიერო პირს ისეთი ჯიბი, რომელიც ისეთ ბენზინს ხრიპავს, სამხედრო ტანკი რო ვერ დაწყობს. მაგან გითხარი მარტივად პასუხი რა არის? არ არის ეს გამოსავალი და არ არის შენი საუბარი, ჩემო დავით, მათი გამართლების საფუძველი. ამას კოლოსალური სახე ქონდა და ამას ერთი და ორი კაცი არ მისდევდა და არ აკეთებდა. მე მაგალითად მახსენდება პეროვის ნახატია თუ არ ვწდები რა ესეთი და რატომღაც ესე გავარ თუ არა კი არ უბიძგებ არავის ვეტერანი ღარიბი შვილთან ერთად კოჭლი რო არის მისული სასულიერო პირთან არ გინახიათ ბევრ შეიძლება ეს ნახატ სასულიერო პირი კიდე ისეა გადასუქებული ორ სკამზე როზის და ასე უბერავს დიაკონი იმას რომ ყავა გაუციოს ისე მიართვას. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი საპატრიარქოს სახით შემოკარგო ადამიანო და ახლა თუ ვიღაცა ბერი რაღაც გამოქვაბულში წირად ცხოვრობს და აღავლენს და მისი პირადი ურთიერთობა აქვს უფალთან. რა ეს ნამდვილად არ არის ჩემი განსჯის და ჩემი კრიტიკის და ჩემი გაღიზიანების საკითხი. თუ ვინმე ასეთ მწირს და ასეთ ბერს მოიყვანს საპატრიარქოს სამმართველობაში, ხო? და მოიწყობა რუის ურბნისი, მე ვფიქრობ, რომ მოსაწყობია რუის ურბნისი. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი უვიცი და ცუდი საქმე არის გასაგდები ჩვენი საპატრიარქოდან, ხო? ამიტომ გაჯანსაღდება პროცესი. უნდა დაუბრუნდეს ქრისტიანული მორალი, ისეთ აღქმას და ისეთ გატანას, რაც იყო ნაკადაგები უფლის მიერ. ახლა ნუ დამაწყებიებ ესე თეოლოგიურ საკითხებზე ლაპარაკს, მე არა ვარ მომხრე ამისი, რომ უბრალოდ სვამ კითხვებს და გცემ პასუხებს. აი უბრალოდ ხო უნდა კონდეს ამას ზღვარი. აი მე ვებრძვი ნეგატივს რა, მე საპატრიარქოს არ ვებრძვი. ნეგატივს ვებრძვი საპატრიარქოშიც, ნეგატივს ვებრძვი ხელისუფლებაშიც, ნეგატივს ვებრძვი ოპოზიციაშიც. ესაა ჩემი მიზანი, ვებრძოლო ანტისახელმწიფოებრივ, ანტისაზოგადოებრივ ნეგატივს და არასახელმწიფოს. აი ეს არის ჩემი მიდგომა ამ პროცესების მიმართ. ზოგი ისე იგებს, ზოგი ასე იგებს. მე პასუხს ვაგებ იმაზე, რასაც მე ვამბობ და არა იმაზე, როგორც იგებენ ხოლმე ამას, როგორც წესი. აი ესა. რაო უფულობის გამო მიცვალებული იმარხება ნემსიაგებს არ კიდევ ერთხელ გითხარი რა. კიდევ ერთხელ გითხარი, არ ვიცი, ფირუზა წერს რა. ფულის აღება გარდაცვლილის ხარჯზე. ძალიან სენტიმენტალური თემებია რა, არ მინდა ვილაპარაკო მაგაზე. კი იმ მღვდელსაც შენახვა უნდა, იმ მღვდელსაც პატრონობა მისი ოჯახი ყავს, ამისთვის არსებობს დადგენილი წესი. თუ შენ ცხოვრების მანძილზე არა გაქვს ის გათავისებული, როგორც მღვდელს და სასულიერო პირს, რომ მღვდლის გზა არაა ეს მილიონერის გზა, კაცო. ხო, მაშინ არ უნდა წახვიდი ამ გზაზე და თუ წახვალ არ უნდა ილაპარაკო იმაზე, რომ მღვდელსაც ოჯახი ყავს და შესანახი. საქართველოში ქართველ კაცას ოჯახი ყავს და შესანახი აქვს, მაგრამ ის ვერ გაყიდის უფალს იმის გულისთვის, რომ მისი ოჯახი გააძღოს. აი ეს არის პასუხი, თუ გაინტერესებს და ყველას ვთხოვ, რომ ამ სენტიმენტალურ თემებზე ნუ დამისმენთ შეკითხვებს რა, ყველამ განა იმიტომ რომ პასუხებს ვერ იდები, არანაირად. უბრალოდ რა არის, იცით, ასეთ რაღაცაზე ლაპარაკი დროის ფუჭ ხარჯვად მიმაჩნია. თუ ვინმე საინტერესებდა ჩემი აზრი როგორი იყო ამ ყველაფერთან მიმართებაში, ჩემი აზრი ასეთია მაგათთან მიმართებაში. აი ესეთი, ამის თქმა მინდოდა მე. და ერთხელა საბოლოოდ ვფიქრობ, რომ ამოვწურე ეს თემა თქვენთან ნათლობაც არ და იყოს კი ნათლობაც არ უნდა იყოს ფასიანიო ამბობს რა. არ ვიცი როგორ მოგმართო საქართველოს აზერია, ღმერთმა გაგიმარჯოს საქართველოში.
და მის ფარგლებს გარეთაც ნებისმიერ ქართულს ისი რა არის გულახდილად რო გითხრა არსებობს საეკლესიო სამართლის მიხედვით ის რაშიდას მღვდელს და სასულიერო პირს უფლება აქვს მისი გასამრჯელო მიიღოს და თითოეული ქრისტიანი ვალდებული ვართ ჩვენი შემოსავლის 10% გავიღოთ უფლის მიმართ ესა ჩვენი ვალდებულება ჩვენი მორალური და ღვთიური მაგრამ მანამდე თუ ჩვენ გვაქვს ვალდებულებები 10 იმდენი ვალდებულებები აქვს სასულიერო პირს რომელიც არის ჩვეულებრივი პორტალი ჩვენსა და უფალ შორის და ეუბნებით რა უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს მოგეცათ უფასოდ და გაეცით უფასოდ ეს ძალა ეს მადლი უფლის ეს არ არის სავაჭრო ორგანიზმი რომ რაღაცა იყიდო და რაღაცა გაყიდო ჩემო მეგობარო აი ამის თქმა მინდოდა მე და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მე უპასუხე ამ შეკითხვებს და ასე ახლა ჩვენმე სურს ახლა ჩემი განათლებაშია მოწმოს თეოლოგიური კი ბატონო არაა პრობლემა შემიძლია გითხრათ რომ საკმაოდ ვიცნობ ჩემ რელიგიას და ჩემ სარწმუნოებას ისე როგორც სხვის სარწმუნოებას და მე თეოლოგიური განსჯები არ მინდა მოვაწყო თუ ინვეს ექნება მაგის სურვილი აი ჩამერთოს ის ჯაღმაძე რომ ყავთ არ ვიტყვი რა თქვენ არ მოგაყენებთ შეურაცხყოფას ჩამერთოს და დაველაპარაკები ერთი მაგას და გავაგებიე მე რა არის ცოდვა და რა არ არის ცოდვა და რას ემსახურება თვითონ თუ მაგას აქვს მაგის სურვილი არ მეშინია ნამდვილად რა არც მაგის და არც მაგისთან აირების დიდი ხნის მანძილზე ერთადერთი რა კონტაქტიც ჰქონდა პირადად მომწერა რომ ბიჭო მოდი შენ აგერ საქმეს გაგირჩევ მოდი დაგელაპარაკო და რაღაც იყო ასეთი შემთხვევა ასე მეგონა რომ ქუჩის ბიჭი მელაპარაკებოდა სასულიერო პირის მაგიერ და რა უნდა გელაპარაკო აი ვერაფერს ვერ გეტყვი ულახდილად ისის პარლამენტში რაღაცა გამოსვლა იყო და კომპენსიები იყო შეკრებილი და ჩემმა ძმამ გამოთქვა აზრი რომ სად არის ეს საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენელი და ამას ეს არესია მოვნა და მე პირადში დაიწყო ამ თემების გარჩევა და მე იმის ტრაკი რო არ იყო პირადში გაერჩია ყველაფერი რაღაც გამოსირებული ტიპები მოგზავნა და წმინდა ღმერთის და უფლის სახელით დაიწყეს ლაპარაკი და რა თქმა უნდა ტრაქში პანჩური ამოვარტყი და გაუშვი რა ახლა სუსის ფაილებში რაც მაგას ტომარაძესთან ერთად ნაკადრი აქვს ჩემს წინააღმდეგ განსჯის სხვა თემაა ზამზიმე თემა არის და ამაზე ბევრჯერ მithქვია რომ ამ პროცესებს გავასაჯაროებ და ვილაპარაკე ამათ ჰქონდათ და აქ საპატრიარქოს შენობა გამოყენებული ოფისად და იყენებენ ამას დიდი ხანი და ყველაზე მძიმე ჩემთვის იცით რა არის რომ ამ გაღწნილებაში რაშიდაც მე ამგენს ყველაფერს ვამხელდი მეტრაკებეკა ვარდოსანიძე ყავდათ პროპაგანდის სამსახურში საყენებული და მინეთშიცა ნინული კავტარაძე ეს ის რაც მე ვიცი და აღარც მინდა რა იმ სუსის ფაილებში რო ჩავხედე გული ამერია და არ მინდა მაგაზე ლაპარაკი აი მაგაზე რო დავიწყო ლაპარაკი მართლა შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი დაბრკოლდეს და ამიტომ თავს ვიკავებ რა მაგათი ცოდვები იყოს მაგათთან ხო საპატრიარქოს პიკაპიდან აწყობდნენ რაღაცა ივენთებს და ეს მიაჩნდათ რომ სწორი იყო და მე ერთმანეთს დაცხეს ამ ვარდოსანიძემ ამ ეგრეთ წოდებულმა სასულიერო პირ ანდრია ჯაღმაიძეებმა და იმერმა და მე რა თქმა უნდა ამ პროცესებს თავიდანვე გავემიჯნე და გამიჯნული ვიყავი ყოველთვის რთულია ამას როცა მორწმუნეები უყურები რთულია ამას როდესაც ხალხი ხედავს და მიუღებლად მიაჩნიათ და მიაჩნდებათ ყოველთვის იმიტომ რომ როდესაც ადამიანები დაეტაკებიან ცოდვას უფლის სახელით ადამიანების გულში ყოველთვის იხეთქებს გაორება და ეს არაერთიანებს ეს ყოფს არ შეიძლება რაც ყოფს იმან ღმერთამდე მიგიყვანოს აი ეს არის ჩემი შეხედულებები მაგ ყველაფერთან მიმართებაში ქართული ერის ცხოვრებაში ისტორიულ კიდე რელიგიურ სამყაროში ხო ყოფილა ესეთი უბედურებები ვახტანგ გორგასალს სასულიერო პირმა ჩაარტყა პირში წიხლი მაგრამ ვახტანგ გორგასლის სახელმწიფოებრივი ხედვა და ღვაწლი ამითი არ წაშლილა ამას გეტყვით მე ამიტომ წისქვილის დოლაბების თრევა მოგიწევთო უფალი ეუბნება სასულიერო პირებს
ვინცო ჩემ შვილებსო აცდუნებთ. რა გითხრათ ეხლა? ნიკოლო მაკიაველს აქ ნათქვამი ასეთი სიტყვები რომ მე არ მინდაო 64-ში მოხდეო რა. მე მინდაო რომ ჯოჯოხეთში მოხდეო, იმიტომ რომ ჩემი თვალით ვნახო ჯოჯოხეთის წესში როგორ იწვევებიან მეფეები, მოსამართლეები და სასულიერო პირებია რა. როგორ უნდა დავეთანხმო ახლა ადამიანს საკუთარი სულზე ზრუნვა არ გინდოდეს. აქაც იმშვიდი არა, იქაც იმშვიდეს გამოაგდე მიერში, მაგრამ არ აქცდება თქვენი მდოლაბების თრევა. რაც დაგიწესათ ქრისტე. მე არ მინდა ვთვალო თქვენი ცოდვები. თქვენ თვალეთ თქვენი ცოდვები და ხანდახან მაინც დაფიქრდით მაგაზე, რა დიდი ძალა რო გაქვს. პასუხისმგებლობასაც მოითხოვს მაგ. მადლობთ ჩემო კარგებო ყურადღებისთვის და ყველას მოუწოდებ რა, ვინც მიყურებს, ვინც მოგვიანებით ნახავს. გააზიაროს ეს ვიდეო ლაივი და შემომიერთდეს აქ და გამოიწეროს ჩემი არხი, იმიტომ რომ მე ერთი კაცი ვარ და ყველანაირი ფინანსების გარეშე ვერთვები ვბრძოლობ ამათი საინფორმაციო მანქანის წინააღმდეგ. ამიტომ თქვენთვის, ნებისმიერ თქვენგანისთვის, თქვენგანის მხრიდან გამოტანილი განაჩენი იქნება ამ გვერდის გამოწერა და სიმართლის მიღება ამ ფორმატში. დანარჩენი არის ახლა თქვენი გადასაწყობი, როგორ გადაწყვეტ, ვის ენდობით, რა რეალობაში იცხოვრებთ. მე ვერაფერს ვერ ვაიძულებ რა. ამის თქმა მინდა მე ისურვებთ წარმატებებს რა. შევხვდებით მომავალ ლაივ ეთერში, თუ რა თქმა უნდა თქვენ გამოიწერთ ამ გვერდს და გამოვყვებით მე როგორც გამომწერები. გმადლობთ.